Hristi je ozga. Hristi je ozga. Hristi je ozga. Mogilocat, trevandel dres, čeni teda eklesia, boj se nevz, nacil tagmo paneba, smidan Nikolozisa, miron lukeidan, barši. A seve ich se nevz, čeni eklesia, hrsi, šiom grimelis, mitsualibas, tinas sarmetuel Isaias, Senebaris da moțame Cristepol. Kansa kutrebulat mreușis da halkșis upro ai drevandeli dre Moisenieba aginișneva rogorc Nikolozeba. Rogorc nachet es araris tsmindanebis axsulebis dre idresasauleba, magram am shemtkhovashi are misi natsilta agmoqvaneba, es ojer ari aseve misi xseneba da magram orive dghesasauls gasakutrebulat aghnishtavs mrevli gasakutrebulat aghnishtavs tsminda Nikolozis senebas sakartvelos eklesiis mrevli chveni gasakutrebuli gasenebam am dghisa zalya bevrames ukavshirdeba da matchoris qvelaze metat ukavshirdeba imas rom როდესაც ჩვენი პატრიარქი წლების წინ როდესაც იყო მოსალოცად მოილოცა მისი წმინდა ნაწილები მუხლი მოიდრიკა მის წინაშე და სთხოვა მას და კიდევ თხოვნის გარდა სხვა რამეც იყო იმიტომ რომ ჩვენი პატრიარქი არის პატრიარქი და წმინდა Nikolozi ესე რომ ვთქვათ იერარქიულად ჩვენი პატრიარქი უფრო მეტი არის a თქმა უნდა ზეციური ეკლესია, მოზეიმი ეკლესია და იქ წმინდანები არიან, მაგრამ იერარქია არ ირღვევა. იერარქიულად მიწიერი იერარქი თუ ზეციური იერარქზე არის უპირატესი, ეს იერარქია რჩება იერარქია და ჩვენმა პატრიარქმა საქართველოს ეკლესია, ქართველი ერი შეავედრა წმინდა Nikolozს და ჩააბარა წმინდა Nikolozს და ესე უთხრა რომ შენ იყავი ზეციური მფარველი და ზეციური პატრიარქი ჩვენი ერისაო და რა თქმა უნდა ამის მერე უფრო განსაკუთრებულია ჩვენი სიყვარული, მაგრამ როგორც გითხარით, მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ძალიან დიდ თაყვანს ისმენ მასთან, მის სასწაულებთან არის დაკავშირებული ძალიან ბევრი ისეთი ჩოულებები, მათ შორის აი Santa Claus რო ამბობენ და კიდევ სხვა ჩოულებები ერში, სწორედ მის სახელს უკავშირდება, იმდენად დიდია, იმდენად დიდი შემწია ყრმათაც, ჰასაკიცრულთაც, შეჭირვებულთაც, პატიმართაც, მეზღვაურთაც, დიდებულთაც, უაზნოთაც. Საკმარისი ახსენო მისი სახელი, ამიტომაც მოიხსენიება წმინდა Nikolozi, როგორც მსრავშემწე და მსრავშემსვენელი. Რა თქმა უნდა, წმინდანების რაღაც სახე აქედანვე იწყება. Წმინდანები როგორიც იყვნენ ამ წუთისოფელში ყოფობის ჟამს, ის რა თქმა უნდა არ იკარგება. წმინდა Nikolozi იყო განსაკუთრებულად სამართლიანი ადამიანი. Dacidan gaumdinare iqo is rom zalyan khshirat esegi aye musamartlobas rom veritanda zalyan khshirat amkhrev gamochda misi sakhi aye magalitat rodesats pirlo msoplio krebaze arios kheli gaartqa tu kvertkhi chaartqa moglet ორიდან ერთი მოხდა იმის გამო რომ მას საფრთხო მოშურნეობა ჰქონდა და იგი ვერანაირად ვერ დაუშვებდა იმას რომ სარწმუნოებას რაიმე ბიწი შეხებოდა. წმინდა Nikolozi იყო მოწყალე ამ წუთისოფელში როგორი იყო იმას გულისხმობ. ამიტომ იგი თუ კი სადმე გაიგებდა რომ ვინმეს რამე უჭირდა ყველა მხრივ ყოველ გზას ცდილობდა იმისთვის რომ ეს ადამიანები გაჭირვებიდან გამოეყვანა და ჯერ კიდევ მის სიცოცხლეში უამრავი სასწაულია მოხდა, ჯერ კიდევ მის სიცოცხლეში.
იყო ერთი შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთი ვაჭარი კაცი, რომელიც გაკოტრდა შემდგომ, მოინდომა, ესე იგი, აი ამ ვალების გადახდა და თავის რჩენა, თავისი შვილების საროსკიბოში მიყვანი და ეს გაიგო წმინდა ნიკოლოზმა და ოღონდ ყველა სათნოებას მალულად აღასრულებდა, როგორც ქრისტე, ხო? ქრისტე შემოსილი იყო იგი და ქრისტეს სავით აღასრულებდა ყველა სათნოებას და სამი გვადრუცი ოქრო დაუტოვა ესე ფარულად აი ამ ადამიანს და გადაარჩინა ეს ქალიშვილები, მისი სამი ქალიშვილი გადაარჩინა ესეთ საშინელ ცოდვას. უამრავი არის სასწაულები, აი ზღვაში ნავების გადარჩენა, უსამართლო შეჭირებულ ადამიანთა შველა, ხსნა და თუკი ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ გაჭირვებაში მოუხმობთ მას, ისე შეგვეწევა როგორც მათ. იმიტომ მიეცა მას ამხელა ნიჭი, თუნდაც აიხა რომ აი სადაც არ უნდა მოუხმონ, ვინც არ უნდა მოუხმონ, იქვე მიდის, იქვე შეეწევა, იმიტომ მიეცა ეს ნიჭი, რომ გამორჩეული იყო აი ამ ადამიანებისადმი თანაგზნობით და თანანბობით და ადამიანების სიყვარულით. გამორჩეული იყო და რაც აღასულა მან თავის ცხოვრებაში, ყველაფერი აღასულა ღვთის სიყვარული და ადამიანების სიყვარულით, განსაკუთრებულად ღვთის სიყვარულით. თქვენ იცით, რომ მღვდლობა და მღვდელმთავრობა საერთოდ არის მსახურება მოწოდების. ესე იგი, მღვდელმთავრობა არის შეწირვა, შეწირულია მღვდელმთავარი, ესე იგი, მოწოდების მისიაში, ან მოეკლესია თქვენ ისით, რომ არის მოწოდება, მოუწოდებს ადამიანებს და მღვდელი და მღვდელმთავარი არის შეწირული აი ამ მისიის. და მისი ცხოვრება მიწიერი არ იყო იავარდებით მოფენილი, რა თქმა უნდა, ციხეშიც კი იყო იგი დიოკლეტიანის დროს და შემდგომ გათავისუფლდა, შემდგომ კონსტანტინე დიდის მიერ იქნა განთავისუფლებული, მრავალი ჭირი, მრავალი დევნა დაითმინა მან. აი მაშინ, როდესაც არიოს აი ესე კვერთხი ჩაარტყა, მაშინ მღვდელ მსახურებას კი შეუჩერეს ეკლესიის კრების მიერ, მაგრამ იმ ღამითვე რამოდენიმე ეპისკოპოს გამოეცხადა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, ომოფორი და უფალი სახარები და გააფრთხილეს, რომ წმინდა ნიკოლოზისთვის დაებრუნებინათ სამღვდელო პატივი და აი ესეთი იყო მისი ცხოვრება და დღეს ჩვენ მე მადლობას ვწირა უფალს, რომ ჩვენ შევიკრიბეთ დღეს და აღვასრულეთ წირვა და მადლობას ვწირავთ უფალს იმისთვის, რომ მშვიდობით განსრულდა ეს წირვა და შევთხოვთ წმინდა ნიკოლოზს, რომ შეგვეწიოს ჩვენ განსაკუთრებულად აი ამ ჟამს, როდესაც საშინელი დაბნეულობა, საშინელი ქაოსია, ვეღარ გაუგიათ ხალხს, სწორედ ჩვენ ის ეკლესიაში არ იმანიც ის ყველაფერი. ვეღარ გაუგიათ, ესე იგი, მშვიდობა თუ არა მშვიდობა, თუ ტერია ეს, თუ მოყვარეა ეს, თუ კარგ გვისურვებს, თუ ცუდ გვისურვებს, თუ მართალია ეს, თუ მტყუანია ეს, თუ აი ეს ქაოსი არის, აი ადამიანი არის გაუგებრო, ვინ არის ვეღარ გაუგია. რა თქმა უნდა, ამას სოფლის მანქანა აკეთებს, ტრიალებს და ის აკეთებს ამას და ამიტომ შევთხოვ, წმინდა ნიკოლოზი არის გონების განმანათლებელი, მარხვის, სიმშვიდის კანონი და ადამიანი რომ გარკვეული იყოს და სინათლეში იყოს და მშვიდად იყოს, მას აუცილებლად ჭირდება მარხვა და ლოცვა და სარწმუნოების სიმრთელე და აი ამაში შეგვეციოს, ამაში დაგვეხმაროს წმინდა ნიკოლოზს და როგორც შეავედრა ჩვენმა პატრიარქმა, მშვიდობით გაიყვანოს, როგორც მრავალი ნავი გადაარჩინა და გაიყვანა ამასოფლის ღელვას და გაიყვანა სამშვიდობოს, ისე ამასოფლის კი არა ზღვის ღელვას, ისე ჩვენი ეკლესია ამასოფლის ღელვიდან გაგვიყვანოს სამშვიდობოს. ამინ.